საღამოშიდობის განსხვავებულ გაფართოებულ ფორმატში თქვენ უყურეთ სპეციალურ რეპორტაჟს, რომელსაც მე ნათი აკობერიძე წარმოგიდგეთ. Dificriat rodesme საქართველოს სახელმწიფო ებრეობის დასასრულზე. Albat ki radgan am saptkhs chel qolam 2008 zlis zaptulshi toalebshi chavkedet. Საქართველო მასში გადარჩა, თუმცა დღეს გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები. რუსული ტანკები თბილისიდან 40 კილომეტრში და იმის მუდმივი საფრთხე, რომ რუსეთი შეძლებს ჩვენი სახელმწიფო ებრეობის ხელყოფას. რუსეთის ტაქტიკა საქართველოს წინააღმდეგ სულ უფრო და უფრო საშიში ხდება. Ოკუპანტი გამალებით ეძებს და პოულობს კიდეც ქართულ საზოგადოებაში პოლიტიკურ სპექტრში დასაყრდენს. Შეძლებს თუ არა მათი დახმარების თუ მათ გარეშე მიზნის მიღწევას. Ამის შესახებ ჩვენ აქ მოწვეულ ფართო აუდიტორიასთან ერთად ვისაუბრებთ. Ჩვენ მოვიწვით ცნობილი ექსპერტები, საზოგადოების წარმომადგენლები, სტუდენტები, ერთი სიტყვით საქართველოს მოქალაქეები. მანამდე კი ქსურს შემოგთავაზოთ იმედის საინფორმაციო გადაცემის ქრონიკის საგანგებო მოდელირებული გამოშვება. ჩვენი სტუმრები და მაყურებლები ნახავენ საქართველოს შესაძლო ყველაზე მძიმე დღის საინფორმაციო გამოშვებას იმ საფრთხეების გათვალისწინებით, რასაც პოლიტიკოსები და ექსპერტები სისტემატურად მსჯელობენ. Როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები, თუკი საქართველოს საზოგადოება არ იქნება კონსოლიდირებული რუსეთის გეგმის წინააღმდეგ. Მოდით ნახოთ ყველაზე ცუდი მომავლის ქრონიკის სპეციალური გამოშვება, ის შემდეგადაც დისკუსიით დაგიბრუნდებით. Მოგესალმებით, ქრონიკა აგრძელებს საგანგებო რეჟიმში მუშაობას. ქვეყანაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით პრეზიდენტი სააკაშვილი რამდენიმე წუთში საგანგებო მიმართვას გავრცელებს, თუმცა ჯერჯერობით უცნობია განცხადება სატელევიზიო იქნება თუ წერილობით გავრცელდება. და სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ოკუპირებულ ახალ გორის რაიონში დისლოცირებულმა რუსეთის რეგულარული არმიის დაჯგუფებამ და სატანკო ბატალიონმა სრული სამხედრო მზადყოფნა გამოაცხადა და არ არის გამორიცხული, რომ მათ გეზი დედაქალაქისაკენ აიღო. ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ პანიკა გორში, მცხეთაში, თბილისში და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. მოსახლეობა დედაქალაქის დატოვება ცდილობს, რამაც ქალაქის გასასვლელებში საცობები შექმნა, რიგებია ბენზინ გასამართ სადგურებზე. მოსახლეობა პროდუქტის მომარაგებას ცდილობს, საგანგებო რეჟიმში მუშაობს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი და საქართველოს რკინიგზა. ქრონიკის ინფორმაციით არ არის გამორიცხული ქვეყნის და დედაქალაქის სტრატეგიულ ობიექტებზე დივერსიული აქტების განხორციელება. თბილისში შეიარაღებული დაპირისპირებისას დაჭრილი მომიტინგეები უკვე მესამე დღეა მკურნალობის კურსს. რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადიან არეულობა ქალაქში 7 ივნისს. მას შემდეგ დაიწყო რაც არჩევნების შედეგების გაუქმების მოთხოვნით თბილისის ცენტრში შეკრებილ მიტინგზე ამ დრომდე დაუდგენელმა პირებმა მომიტინგეთა მისამართით ავტომატის ჯერით სროლა ატეხეს, რომლის დროსაც დაღუპულთა სამოქალაქო პანაშვიდი დღეს კაშვეთის ტაძარში სრულდება. ოთხი დაღუპული და ცხრა დაჭრილი, ასეთია 7 ივნისს მომხდარი ინციდენტის შედეგი. სამი დღის წინ მომხდარი შემთხვევის დროს ორი დაზარალებული მომიტინგის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. 17 წლის ნოდარ გეგუა და ნათელა ღამბაშიძე ამ დრომდე რეანიმაციულ განყოფილებაში რჩებიან. ორივე მათგანს თავის არეში ცეცხლსასროლი ჭრილობა აქვს მიყენებული. მდგომარეობა მძიმეა, მიმდინარეობს ოპერაცია. სახეობს სახის არეში აღენიშნება დაშეშილი ჭრილობები, მარცხენა ლოყის არეში და შობლის არეში მრავლობით ექსკორიაციები. დანარჩენი 7 დაშავებული მანიფესტანტის მდგომარეობა კი სტაბილურია. გვიან ღამით დაჭრილები პრეზიდენტმა მოინახულა, თუმცა სამმა ახალგაზრდამ სააკაშვილთან შეხვედრაზე უარი განაცხადა. ინციდენტი მოხდა საავადმყოფოსთან, პრეზიდენტს დაზარალებული სახლობლებმა გზა გადაუკეთეს. დაჭრილების მონახულების შემდეგ სააკაშვილმა მომხდარი ვანდალურ აქტად და საქართველოს წინააღმდეგ მოწყობილ უგულო პროვოკაციად შეაფასა. ეს კიდევ ერთხელ მარწმუნებს იმაში, რომ არ დიდი სერიოზული ნაწილი, რომელიც აფხეს უკვე საზოგადოებას. სტატისტიკა მოყავთ და დემონსტრაციებს აწყობენ. უდანაშაულობს ხვერპლი, იმაცინდ ისე იყოს. ოთხი დაღუპული მომიტინგის საზოგადოებრივი პანაშვიდი ქაშვეთის ტაძარში გრძელდება. ათასობით მოქალაქე პანაშვიდიდან პირდაპირ პარლამენტის წინ საპროტესტო აქციას უერთდება. დემონსტრანტები ოპოზიციის წევრებთან ერთად ერთადერთი მოთხოვნით გამოდიან: გადადგეს ქართველების სისხლში გასვლილი სააკაშვილი. ქვეყანაში დაძაბულობამ პიკს 3 დღის წინ 7 ივნისს მიაღწია, როდესაც არჩევნების შედეგების გაუქმების მოთხოვნით
ორგანიზებული საპროტესტო აქცია გაიმართა. ოპოზიციის ლიდერების მოწოდებით მომიტინგეები ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობის დასაკავებლად დაიწყეს. სამთავრობო დაცვისა და პოლიციის ძალებთან რამოდენიმე წუთიანი ხელჩართული ბრძოლის შემდეგ გაურკვეველი მიმართულებიდან მომიტინგეების მისამართით ავტომატიდან გასულა განხორციელდა. ბრძოლის შედეგად 4 მომიტინგე ადგილზე დაიღუპა, 9 დაიჭრა, მათგან 2 ამ დრომდე უმძიმეს მდგომარეობაში რჩება.